მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს ჩვენ უნდა დავამართოთ შვიდი ცოცხლიანი მეფისტო. Ja, Streifi. Ich bin doch da, um es zu tun. Jetzt kommt Streifi. Romeli Zaris, Cables, Tropisali, Oreoli, was ist denn? Winzer Klonit, Winzer Mugret. Streifi, MLF, Kmireps. Da, Mist Master Strike, Ze, Robert Master Strike, Mutter Master Soschles. Da. Შემდეგ თვითონ მოთამაშემ თუ არ მოიღო X-Force გმირი, უნდა დაადისკარდოს კარტი ხელიდან რენდომზე. Ეს არის ბოლო Mastermind-ი Dark City Expansion-ის, Marvel Legendary-ის, ხოლო მის სქემად ჩვენ აღვიჩიეთ Executioner-ის სიმღერა, რომელიც გულისხმობს, რომ უნდა დავამატოთ Villain Decks 14 კარტი დამატებითი გმირიდან. Da ist der Bystander, der ich nicht mehr will entdecken. Special Rules, Arisrom, Rotsa, Gmiriam, will entdecken. Ist mir mit Deichers, Wachlösi. Will entdecken, Wachlösi. Hallo, Bystander, ich habe dich nicht mehr. Okay, Wachlösi, will entdecken. Da haben wir Matteo, Rissi, das ist klar. Du, da haben wir Schrift, haben wir Gmirs. Weil am Willen, weil am Gmir, Rommel, das ist ein Kollege, das ist immer da, wie ich es nicht da, wie konnte ich schön. Twisse, ყველა გმირი, რომელიც დაჭერილია ვილენების მიერ დაქეიოვდება და შემდეგ ახალი კარტი უნდა ვითამაშოთ ვილენ დეკიდან. Ჩვენ წავაგებთ, თუმცა 9 არანაირთვისფერი გმირი არის დაქეიოვებული ან გატაცებულიო. Ანუ ჩოვლებს საბაზისო გმირებზე არ არის საუბარი. არანაირთვისფერი გმირები თუ დაქეიოვდებიან. 9, მაშინ წავაგებთ თამაშს. X-Force-ის გმირები ყავს უყველა, რომლებიც ყავდა და გამოვიყენეთ Mr. Sinister-ის წინააღმდეგ. Არა, Sinister. Apocalypse-ის წინააღმდეგ. Ხო, Apocalypse-ის წინააღმდეგ გამოვიყენეთ. Ხო, ასე იყო. Ხო. მე მგონი Apocalypse-ის წინააღმდეგ გამოვიყენეთ. Apocalypse-ის წინააღმდეგ გამოვიყენეთ, გამოვიყენეთ და ხო. Ხო და მოკლედ ეხლა ისე იგივე გმირები ვეთამაშებით Mephisto-ს და Mephisto-ს არა, Strife-ს. Strife. Ხო, Strife-ს და გმირი, რომელიც დაჭერილი ყავს ვილენდექს და შეიძლება პოტენციალურად დაჭერილი იქნება, არის ბიშოპი X-Men-ებიდან. აი, დავიწყოთ Domino, Forge. ვერენი, ამა თქვენ წესს ყველას უკვე უნდა იცნობდეთ, ამიტომ აღარ გეტყვით თავიდან ვინ რას აკეთებს. ეს თა ეს გარგუთამაშია წინაზე, ამიტომ ვიტყვი, რომ სამ შეტევა აქვს. Წითელი Cable-ი, წითელი კარტა Cable-ის და X-Force თუ ვითამაშეთ მანამდე ტელეპორტი აქვს და მანამდე თუ ვითამაშეთ X-Force-იო იყენებთ, ანუ ხო ერთ შეტევა მომატებათ თვითო X-Force-ზე, რომელიც ვითამაშეთ ამ ფლაზეო. Как დავიწყოთ? ამჯერად შენიწყებ Master Strike-ი. ანუ ეს Master Strike-ი მომატება როგორც თვითონ Strife-ს. Და რახან თავიდან თავისთავად აგვეყოლება X-Force-ი. გმირი, ამიტომ უნდა დავადისკაროთ ერთი კარტი random-ს. Sami, Sami. Ich habe da das Karte. Schätze. Schätze, da das Karte. Alles sorry. Gute Pulli. Wie magst du gute Pulli? Mit Harry? Es. Es, gib mir da Sami, Pulli. Ja, oder? Ja, Es, da ihre. Ar chemi jeria amovida bishopi 7 puliani amas albat daiqers mastermindi titon savaravot imdor vileni ara tamashi martalia chveni skim twist skimi ar gveuneba tu vileni ara ramona moxtes magram nu savaravot ase ikneba da daiqers mastermindi daiqers chvens 7 pulian bishops at zalien tsudi ari ano es gambodis 10 სიცოცხლეა. ახლა 10 სიცოცხლეა. ხო, 5 რეკრუტი მაქვს მეც. 5 რეკრუტად თავიდან კარგი არის რეკრუტები. ვულვერენს ვიყიდი. ტროკარდიანი და KO კარდიანი. და მეტი არაფერი მაქვს. შემდეგი შეიძლება ამოვიდა, ესე იგი, Wild Side-ი 5 შეტევა აქვს და თუ ებს Wild Side-ს სიუერებში ან ბანკში
KO შენი 2 გმირიო. 3 ფული და 3 შეტევა. 3 ფულად ვიგდი ამას. კაი გმირია. Scheme twisty. Არაფერი არ ხდება. Ну, რა ხდება? ეს გაიქს. Уй, деда. Ეგრევე რეალ კარტი და KO-და. და KO-და რეალ კარტი და ახალი კარტი უნდა აღვიღოთ აქედან. ამოვიდა Rain Fire, Escape-ზე, Mastermind-ის Master Strike ხდება ჩვეულებრივად. 6 სიცოცხლე. 3 შეტევა, 3 ფული მეც. და მე ავიღებ I am Forbes. აი ეს დაიჭირა ახლა. პატრიცელურა. ეგრო შეტევიანია. იბატნო რა შეტევიანი. Draw two card. 2 ფული. 2 ფული. 3 შეტევით მაინც არ აფაშვე. ვერ შვები. და იმიტომ. იბატნო. 7 ფული. 3 შეტევა. აჰა. 7 ფულად რა თქმა უნდა მე ვიყიდი 6-იან. და ვაკეთებ ამით. აჰა. Scheme twisty. რა იქცა კიდე? ასე თუ არ გაგვიმართლა, ალბათ მალე გაიქცევა ყველა. და ვიღებ და ხალ კარტს. ეს არის 0. To fight 0 you must also discard 3 cards that cost 0. სამი კარტი და დისკარდო, რომელიც სამი ღირებულების არის, 0 ღირებულების არის. აკი. რომ მაგი მოგო, მაგას მოგო. ისე 0 არის და. არგი 1 2 3 4 5, 5 რეკრუტი მაგდა 1 შეტევა. 5 რეკრუტით მე ვიყიდი ამ ბიშოპს, დრო კარტს, კი ბატონო. და მეც ვერ არის. შენი ჯერი. ფალანქსი არის ჰენჩმენ ვილენი, რომელსაც თუ ვებზვით, ან ტექირო უნდა გამოვაჩინოთ, ან და უნდა დავაქეიოთ გმირი, რომელსაც აქვს შეტევა. დრო კარდ. 3 ფული, 3 შეტევა. 3 შეტევით ამას მოვკლავ. მაშინ უნდა დააქეიო ერთი ეს კარტი. შეტევიანი კარტი უნდა დააქეიო. აი. იბოთ. 3 ფულად ამას შეიძლება. Scheme twisty. არ მუშაობს scheme twisty ამ შემთხვევაში, კიდე кай. დავრჩით. Twist-ზე KO გააკეთეო და მე then play another card from villain deck. Ну, ანუ ყველა ვარიანტში ახალი კარტი უნდა ვითამაშოთ. Master Strike. და ამ და ცეცხლე. კარგი, ესე იგი, Wolverine draw card-ი და შემიძლია დავაქეიო კარტი ხელიდან ან discard pile-დან და დავაქეიოებ discard pile-დან დავაქეიოებ ერთ შეტევას. მე 3 შეტევა. ამ 3 შეტევით კლავ ამას, იმიტომ რომ 3, ანუ ნუ რეალურად ვადისკარდებ 3 კარტს, 3 ნულიან კარტს და მაგითი ვკლავ ამას. ეს მოკდა და 3 რეკრუტი მაქვს. 3 რეკრუტით ვიყიდი. 3 რეკრუტით ვინ ვიყიდო? მოდი კოლოს ვიყიდი 3 რეკრუტით. აა, მოიცა? არა. ეს შეובה. When Master Strike is played before it takes effect, you may discard this card if you do. Just play the card. Guy, he goes this. Take him, take Miriam Mines. Rhino. Rhino, Amovida, Emis Villains, Emissary of Evil. Ambush reveal the top card of the villain deck. If it's a Master Strike, each player gains a wound. Master Strike, Tuario. Alright, Master Strike. Anu, Emissaries of Evil, Chaos with Imito.
რომ ეს იყო ბოლო უთამაშებელი ვილენ ჯგუფი Dark City-დან და კი მართალი ალბათ ჯობდა რომ ეს ემისარები Kingpin-თან ყოფილიყვან, მაგრამ რატომღაც დამავე გადამავიწყდა მაშინ და მოგეთ ახლა ჩავსვით და რინო არის ხუჩეტევია. ორი შეტევა. ორი შეტევა. ჯოკარი და ოთხი შეტევა. ექვსი შეტევა და სამი ფული. ექვსი შეტევით. ექვსი შეტევით, შეგვიძლია მოკლა ვინც გინდა ის. ამას მოკლა. იბატონო. Escape-ია მაგას, ფაითი არ აქვს. სამი რეკრუტი. არა, რო Escape-ი მაინტერესებდა რა ქონდა. სამი რეკრუტი. სამ რეკრუტად. შენ ყვითელ გმირებს ყიდულობ და იყიდე ყვითელ გმირი ისევე. Так, Electro Amoida, Ambush reveal the top card of the villain deck if it's a Scheme Twist played. Scheme Twist-ი არ არის. რა იყო? Henchman. ესე იგი. სამწუხაროდ deck hero ამეთამაშია, ამიტომ ორი შეტევა და ხუთი რეკრუტი, ორი შეტევით ვერ ფშოშები. ხუთი რეკრუტით ვიყიდი ტეკმირს და ვიყიდე ერთიან ამას. ექვსი შეტევა მიჩვენია თუ ექვსი ფული ჩვენ ახლა. შენ რომ მიჩვენია, რა ვიცი? ყული შეტევა ჯობია. კი ბატონო. ორი შეტევა. არა, დაზე 7 შეტევა გამოდის. კაი, სამი შეტევა და რადგან ესეთი ვითამაშე, ეს არის 4 შეტევა და ესეთი რამდენი ვითამაშე კიდევ ერთი შეტევა. ანუ 4 შეტევა ეს არის, ეს 4 შეტევა, ეს 2, ესა 6 შეტევა. და 4 ფული. 6 შეტევა და 4 ფული. ამას კრა. მაგას ემბუშია ფაითი არ აქვს. ვიცი, რომ 4 ფულად? 4 ფულად. ამას ვიყიდი. მე რა იყიდე ეს, მაგრამ. ფაქტია, იგი 2 ფული და დონა გადავახდეთ. ბიშოპი დაიჭირა ამან. მარტო ბიშოპებია ჩასმული. ო, რა თქმა უნდა, ერთეგვი კარტებია ჩასმული. საუთხოვ შეტევები არა მაქვს, მე არანაირი ორი შეტევა მაქვს სულ და ხუთი რეკრუტი. ხუთი რეკრუტით ესეც რა კარტია და ესეც. კი ბატონო, ხუთი რეკრუტით მე ვიყიდი ამას სამად და ამას ორად. ბიშოპი. უჰ. ეგ გახდა 7. 5 ფული და 1 შეტევა. 5 ფულად მე მიიდი. მწვანე გმირი შემიძლია ვიყიდო? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, შეგიძლია რა ნიშნავს. სხვა ვარიანტი არა გაქვს, არაფერი და. არა, უბრალოდ შენდა გიტყობა. არა, გასვა. Fight, white side ეს ისევ ისა. კარგი. აი, draw card-ი. და შემიძლია დავაქეიო კარტი ხელიდან და ვაქეიო ერთ-ერთ recruits, თუ შეტევა დავაქეიო. ერთ-ერთ შეტევას, ნუ ერთ შეტევა მაქვს ისედაც. შეტევა 1 2 3 შეტევა. და 4 რეკრუტი, 3 შეტევა და 4 რეკრუტი. შენი ვერი თამაში გამომდის მე თუ გიქავ. 3 შეტევა და 4 რეკრუტი? 3 შეტევა და ვერაფერი 4 რეკრუტით. ამის და იმის გადა ვერაფერი. ეს ჯობია. Hey, blim. Ah, ich muss greifen.
რო თუ ხარდ. კიდე ფალანქსი. ორი შეტევა. რო ხარდ და ოთხი შეტევა. აჰა. ექვსი შეტევა. რვა შეტევა. რვა შეტევა და 11 შეტევა და 11 12 13 14 შეტევა. აჰა. და ორი ფული. 14 შეტევა. ეს უნდა მოვყვათ მამე. აი თუ არ მოყარით, სულ უნდათ მოყვას აქ. ეს მაგას ჯერჯერობით ვერ მოყვათ. ეს 10-იანია. მიც 10-იანი არა. 9-იანია მაგი. მაგრამ მიუხედავად მაგისა, ეს თუ არ მოყარით, ორი გაგვექცევა. ორი რატო? მეტრო ორი ყავს დაჭერილი და მას სკიმფრის თუ ამოვი და გაიქცევა ორივე. უი ხო. მაგას იღებ ორივეს, ეს კვდავ ხდება. მაგრამ ტექირო არ აკავს, მაშინ ეს უნდა დავაქეიოთ. დარჩა კიდე 7, 15 ქონდა, ხო? 14. 7 კიდე დარჩა. კიდე შეგვიძლია მოკლავენ იმის გინდა. ის ქეფიან მოკლავ. აჰა. და ორი რეკრუტი გახ. ორი რეკრუტად მე ვიიდი საიქიქს. კარგი იყო. აა კიდე დაიჭირე ამანეს. რაღაც ხრი. კარგი, ესე იგი. რაღაც ხნი ვარ იყო ეს კარგი. იყო რა. ესე იგი ორი რეკრუტი. კიდე ორი რეკრუტი. ასე საიქი ყოფილა. მერე ორი შეტევა და ნახატაკი ვითამაშე ამას ორი შეტევით ნაკლებია, ანუ სამი შეტევა დარჩენილი. რა შეტევები არა მაქვს ვაფშე. ესა 6 რეკრუტი და შემიძლია დავადის კარდო 1 კარტი და თუ დავადის კარდო 1 კარტი 2 კარტი აიღო, ვადის კარდო 1 რეკრუტს და 2 კარტს ვიღებ. 2 კარტის აღება ისევ საიქიქით. რაღაცა შეტევა მომეც. შეტევა ვაფშე არა. გამოიხსნა ხელი რეკრუტები. 4 ფული 8 ფული გაქვს. 2-ის 6. აა 8 ფული მაქვს. ეს შეება if another player would gain a wound you may reveal that card and gain to gain that wound and draw a card. ეს შეება count the number of extra cards you drew this turn, draw that many cards. სამი შეტევა. ანუ მოდი რუიანს ვიყიდი. ეგ რა შეება? ანუ 6 შეტევა აქვს და თუ სხვა იღებსო ვუნდსო და ეს კარტი გაქვს ხელშიო, შეგიძლია ის ვუნდი შენაიღო და დრო კარტი გააკეთო. არის რაღაცა სიძულელე. შეტევები არ მქონია საერთოდ. 30000 კარტი ავიღე და შეტევა არ მომწვე. სამაგიერო და ახლა მე ვინმეს მოვიდა? Master Strike. Master Strike. 10000 კარტი გაუხდა. და კიდე აჰა, გვაჩვენებ 4 X4-ს. მეტყოს. ერთი მყავს უკვე და დანარჩენი არ ასაჭი. კაი. მიდება. დავიწყო. მიდი. ორი შეტევა, 4 შეტევა. აჰა. 6 შეტევა, რო ხარდი? ა უ ის კარტი მყავს ხელში, ჩემს ფლაზე უნდა იყოს თუ არა, კი არ ვიცი, ის მაგრამ ალბათ ჩემს ფლაზე უნდა იყოს, რა ვიცი. ერთი ფული კიდე 8 შეტევა და რო ხარდი 9 შეტევა და 2 ფული. 9 შეტევით ეს უნდა მოკლათ. ანუ 5 და ეს დაიყვანე და ეს მოკდა და ეს დავაქეიოთ. იმიტომ ტექმირი არ გითამაშია. აგითამაში, აგითამაშია. ეს არის 5 და კიდე შეგვიძლია 4-ს გავაკეთოთ აღარაფერს. აა, რაუშოს. ორი რეკრუტი გაქვს თუ სამი? სამი რეკრუტი გაქვს. ხო. ნა, გინდა ვინმე ეს გინდა? კი. აი. გამევსო ხელი. მაგას არა, აი ნახე. გადავრჩით skin twist-ი. ახალი. მაგაშენ ბუშია. თუ შემდეგი არის.
ხო, ვითამაში, არა, სკიმთვის შემდეგ. ო, კარგი. ა მე ვითამაში ახლა. ა აი ორი რეკრუტი, კიდე ორი რეკრუტი. ორი რეკრუტი და დავადისკარდებ კარს და ორ კარს ავიღებ. ორი რეკრუტი, ანუ 8 რეკრუტი და ვუნც მე ვიღებ, სამი შეტევა მაქვს. და 9 შეტევა მაქვს. 9 შეტევით იმას ვეუკლავ, რაც ამდა საინტერესო იყოს. და მოკლავ ამას 5 შეტევით და თუ ამას ებძვი wild sides და ბანკში ან სუვერებშიო KO two of your heroes. აგერ ამურს. და მაგი რო არ მოგეკლა და ეს მოგეკლა. არ მინდა, მინდა რომ დავაქეიო, მამე. 8 რეკრუტი მაქვს, 8 რეკრუტით ვიყიდი ამას, სამიანს, ეს ერთი და ვიყიდი If you would gain a wound, you may discard this and the tray. ვიყიდი კიდე ხოდი კოლოსეს მივაწევ, სამიანს ვიყიდი კიდე. და ორიანს ამას ვიყიდი. მაგრამ ფეიზინგ არის შეგვიძლია მაგი დადო top card-ზე და top card-ი აიღო შენ. დასარიგებელი კარტის თავზე შეგვიძლია დადო და ის აიღო. ანუ ეს შემიძლია ასე დადო და ესეც აიღო. ის აიღო. იქ რაც დებს ის აიღო, ნუ მაგი დადო. აიგე. გაი. დაიჭირა აი მან მისტერ აქვია ელექტრო. მიდი თამაში. მა რო არ მინდა მის რო ხარტი გავაკეთო? უნდა გავაკეთო. აი, დრო ხარდი. ერთი შეტევა. აჰა. ამას ტელეპორტში უშვებ. ო, სამი შეტევა და სამი ფული. სამი შეტევა და სამი ფული. კოლოსი? კი. სამშედა აფეში აგვარგი. არ მე მინდა ეს BEV X4 ფანეთად. ემბუში, მასეს რა იგი თუ არისო? ითამაშიო. არა, ჰენჩმენი. კარგი, ესე იგი ორი შეტევა კეიბლით და მასტერმაინდიცთან და კიდე ორი შეტევა თუ დაგჭირდებაო. ო დრო კარდი და შემიძლია ერთი კარტი დავაქეიო, ვაქეიო ამ რეკრუტს. ეს ნაკიდი კარტია. მერე ორი შეტევა. ორი რეკრუტი და სამწუხაროდ დექი რო არ მითამაშია და კიდე ორი რეკრუტი, ანუ 4 რეკრუტი და 4 შეტევა. 4 შეტევათ ვიაფს როშები, 4 რეკრუტით 4 რეკრუტით ვიყიდი ამ კეიბლს. ანუ მე მოვჩევი სულ ჩემს ფას. კეიბლს კი არა და ფორცს. ოდიში. ფალანქს. დრო თუ ხარდ. აჰა. ადამი ქოიოებია ხო კარტი? არა. ვითამაშებ ამას ორი ფული. If you want გეი ვუნს თუ აიღებო, სამაგიეროდ დაディスკარდე ეს კარტიო და სამაგიეროდ აიღე ორი კარტიო. ორი რეკრუტი გაქვს უკვე თამაშში, გუნს არიღებ. მე მაინც არ ამბო, სამი შეტევა და 4 შეტევა მაქვს. აჰა. 4 შეტევა და 8 შეტევა. 8 შეტევა და 6 ფული. 8 შეტევა და 6 ფული. კი ბატონო. ა 8 შეტევით ეს. აგერ. განგმირავ. განგმირე, ეს გადააგდე იქეთ. და 6 ფული გაქვს. მე ეს გინდა? კი. უნდა სარე. გადასარე ვიყო. აი, კიდე ფალანქსი. ფალანქსები. ერთი რეკრუტი. 2 3 4 ეს 11 მაქვს.
4 რეკრუტი 2 შეტევა და 6 რეკრუტი 6 რეკრუტი მაქვს და 2 შეტევა 2 შეტევით ვეფშები 6 რეკრუტით ასე ვერაფერშები კაი აა მოდი ავიღებ ამას ეს 3 და ეს 2 აიჭირა მე ვიყავ ყველა ბიშოპის გარდაშენახავს დრო კარდი Draw cardi. Mhm. Madam, come back there. Draw cardi, ide. Hmm. Ты либо я рахода? Ара. Ай. Ахла вида эти гумили. Угу, мере. Шетева იყოს თუ ფული? Води ფული. Датвали რამდენი გაქვს? Რომელი რამდენი გაქვს და იმის ხარჯი? Шетева მაქვს და 5 ფული და ამიცი 7 ფული გამომივა. კი ბატონო. 2 ფული? Хо, ара. Хо, кай, მე მოიყოს მას. Да 5 ფული და 1 შეტევა. 5 ფული, 7 ფული გა, ხო? 7 ფული და 1 შეტევა. მე ამას ავიკიდი. აჰა. და მეც არაფერს. მეც ვეფშოშობთ. კარგი. კარგი, ბატონო, skim twist-ი გაიქცა ეს. ეს არის რამდენი გმირია? მესამე გმირი. რამდენზე ვაგებთ? 9-ზე, ხო? აი. მესამე გმირი გაიქცა და რახან გაიქცა escape-ზე აფი რა ხდება ეს ჩვენი ის გაიქცა. Twist-ის ნახოთ ეს ამით. აა ახალი კარტი უნდა ავიღოთ, ხო? KO all heroes captured by enemies, then play გაიზაკერ KO იმოხდა და ახალი კარტი ითამაშა. კი ბატონო. Egghead-ი, Egghead-იც არის Emissaries of Evil წარმომადგენელი და ambush-ი აქვს reveal top card of the villain deck. Თუ ვილენია ითამაშეო, ვილენი არ გვაწყობს ახლა რა იყოს. Skim twist-ია, შვენიერი skim twist-ი. იყოს თუ უნდა. იყოს skim twist-ი? არა, skim twist-ზე კიდე კარტ ნახულობთ, ბოდიში. მაგრამ გაიჭერს. ახლა ხო არ უნდა ითამაშო? კი, კი, თამაშ skim. აა, უი, არა, ხო არ თამაშო, მართალი ხარ. ვილენი რა ყოფილიყო, მაშინ უნდა გვეთამაშა. აი, მაშინ იყოს აქ. უბრალოდ ვიცოდი რა skim twist-ი. კაი, ჩემი სვლა არის. Draw two cards. Mere. Shemdeg. Shemdeg. Cable. Madlebs ორ რეკრუტს და თუ მასაც ლაიკი, მასაც ლაიკი არ მუშაობს. ამ უბრალოდ ორი რეკრუტია. სამი რეკრუტი, ერთი გუნდი, ერთი შეტევა. სამი რეკრუტი, ერთი შეტევა. ტექმირი ვითამაშე და ვთამაშობ მეორე ტექმირს კიდე. ამას არ ვთამაშობდი ახლა ვადის კარდებ ამას, შემდეგ დავადის კარდო კარტი და თუ დავადის კარდებ ორ კარტს ავიღებ, ამიტომ ვადის კარდებ ამას და ორ კარტს ვიღებ. ესე იგი 2-5 2-5 რამდენი გამოდის? 2-5 რეკრუტი. მერე ეს რა არის? მას ეს სტრაიკი თუ არისო? ეს 6. იმას კი ვკლავ ისედაც. კაი, მოკლედ მაშინ ასე ვქნათ. ეს 10 შეტევა. არა, ვის KO მინდა. ამ? ეს 10 შეტევა. ხო, მაგი 10 შეტევა. თამაშობ ამას და 2 შეტევა და სიუერში 2-ით ნაკლებია ვილენი. ანუ ეგ 2 შეტევა გამოდის. 2 შეტევაში ხდება ის, ჩაულებრივად. ანუ მაგით შეგიძლია ეგრევე მოკლა. კი, მე კი ბატონო, შემიძლია ეგრევე მოკლა. 5 რეკრუტი ხომ მაქვს? 5 რეკრუტი, 7 რეკრუტი და შემიძლია დავადეს კარდო კარტი და დავადეს კარდებ კარტს. შემიძლია 2 კარტი ავიღო, ამიტომ დავადეს კარდებ
7 ეგოზე მეტი ამჭიდება და დავარდისხადებ ამას და ავიღებ ორ კარტს. ჰა. ახლა შენ შეტევები რა გინდა? მაცადე, მაცადე, შეხედე, ეხა თამაშობ ამ კარტს და ეს მეუბნება რომ ეს დისკარდშია უკვე. შემიძლია დრო კარდი გავაკეთო და შემიძლია დავაქეიო კარტი ხეიდან ან დისკარდ ფაილიდან და ვაქეიოებ უნდს. რომელიც დისკარდში იყო და დრო კარტს ვაკეთებ. მაინც უნდს ვიდებ. არა, არა. ნახე, ესე იგი ამ კარტით სამ შეტევას ვიღებ და ვიღებ უნდს, მაგრამ თამაშობ კოლოსის კარტს, რომელიც მეუბნება რომ თუ უნდს აიღებ, უნდს იღებო, ეს კარტი დაადისკარდეო და თუ დაადისკარდებ ორი კარტი აიღებო. ამიტომ ვიღებ ორ კარტს. ანუ აღარ იღებ ახლა უნდს. უნდს აღარ ვიღებ. და ვიღებ ორ კარტს. ერთი ავიღე და მეორე. კაი, მე ორი შეტევა ხომ მქონდა, ორის ხუთი შეტევა, ეს არის შვიდი შეტევა და ორი შეტევა კიდე თუ მასტერმაინდს დავარტყამ. ექვსი შეტევა და თუ სხვა მოთამაშე აიღებს უნდსო ინ გუდ გეიმ იუ მე რეალ კარტი შეგელი აიღო უნდა შეიძლება რო კარტი გააკეთო მაგრამ არ ჭირდება 6 10 ამ ორი კარტით შემიძლია დავარტყა მასტერმაინდს ამ ორი კარტით მარტო და ეს არის ორი რეკრუტი და ეს არის ერთი შეტევა კიდე კაი მოკლედ ამ კაციც ფორჯის ამას რო აკლებს ორს ამით კლავ ამას ორი შეტევა ამით მიდის თარდება ამის ორი შეტევა ეს ემბუშია მარტო ფაიტი არ აქვს. ახლა არტყა მასტერმაინდს. მერე დავარტყა მასტერმაინდს კოლოსით და ქეიბლით და იმიტომ ვუწყავ რომ ქეიბლს აქვს პლუს 2 მასტერმაინდზე. ხო 3 აქვს სიცოცხლე. კი ბატონო 3 აქვს ემატება და 7 თვითონ აქვს. ანუ 1 ვუწყავ strife-ს. strife გეუბნება რომ each other player reveals x force hero or gains a wound. გაკ 4 x force. მე ყავს x force-ი, ანუ აქვს დაშვება. each other. ხო, ანუ შენზე არის თავoverline მარტო. ეს შენი 10 შეტევა წავიდა, დამჭა კიდე 4 შეტევა. 4 შეტევად მე ანეს. ხო, 4 შეტევად მე რა შვები? ამას კლავ. თავისთავად და ეს მეუბნება რომ ტექი გამოვაჩინეო, ან და დააქეიოე კარტი შეტევითო და ვაქეიოე ამ კარტს. და არა, კლავ ტექი. ხომ არა, შემიძლია 2 და არჩევანი შემიძლია და რატომ უნდა გასვლა. და მაქს 2 4 6 8 9 რეკრუტი. Ну, ფორს ვიყიდი 7-ად და 2-ად ამას ვიყიდი კიდე. და სარავად გამოვიდა ყველაფერი. აი. დაიჭირა. არა. არაფერი დაუჭერია, გასო. სკიმ ტვისტია, ახალ კარტს ვიღებთ და ამან დაიჭირა. ახლა დაიჭირა. იბათო. მაგას რამდენი მომატება გამახსენე? 2. ანუ ეგ 5 შეტევიანია? აჰა. 2 შეტევა. 2 შეტევა და დრო კარდი. 2 შეტევა, 2 შეტევა და დრო კარდი, კი ბატონო, მე. კიდე 2 შეტევა და დრო კარდი. 6 შეტევა გაქვს. მე ვითამაშებ ამას. 2 რეკრუტი. 2 რეკრუტი. ახლა ვითამაშებ ამას და ეს არის 3 შეტევა, 4 შეტევა, 5. 3 შეტევა, 4, 5, 6, 7 შეტევა. 7 და ეს არის აქ კიდე იყო 6, 13 შეტევა. 13 შეტევა და მაგ კიდე ეს კარდი მაგ. 13 ხო არის 3. ანუ 16, 17, 18, 19, 20, 21 შეტევა. ამას ორჯერ ხო უნდა დავარტყა? კი ბატონო. ერთხელ დავარტყამ. A wound from the wound stack becomes a master strike that takes effect immediately. უიდედა. რა? ეს წაიღე. იქეთ დააგდე და master strike-ი ითამაშდება. ანუ wound from the master. მოიცმა ნახე, wound stack ეწერა, ხო? მათ ხო ერთამით? A wound from the wound stack becomes a master strike. კი ბატონო. ანუ ეს master strike-ი ხდება. 11 სიცოცხლე უხდება ამას. და კი, მაგრამ ერთი წამი თუ ნახოთ რა არის. X-მე X-Force-ი თუ არ აყვავს, კარტო რანდომზე ვაგდებ. შენ ყავს, მე წყავს X-Force-ები. კაი, მე. ლუკეთ. მეორე დაარტი, ხო, 23 შეტევა ქონდა, ანუ 10 წავიდა და ეხა 11 მიდის.
ეს არის look at the top 5 cards of your deck, put one into your hand and discard the rest. ხუთი კარტი ნახე, ერთი დაიდევი და დანარჩენი 4 და დაdiscard. ერთი დაიდევი და დანარჩენი 4 და დაdiscard. ორი შეტევა ხდება. სამ შეტევიანი თუ გაქვს, რამე დაიტოვერო ეს მოუკლათ. არა, მაგრამ სამ შეტევიანი აქვს. მაშინ რო კარტი რა? არაფერი. მაშინ ისეთი კარტი დაიტოვე, რომელიც დააკეიოებიებს რამეს და დააკეიო თუ შეგიძლია დააკეიოება რამეს. კი, ამას დავიტოვებ მაშინ. და თან ძროხა. თან გვიმ და თამაშები გავაკეთე. ძროხარდი და შეგიძლია დააკეიო კარტი ხელიდან ან დისკარდ ფაილიდან. ხელიდან მაკეიო. დააკეიო. შენი. აი, ორი რეკრუტი გაქვს. ორი რეკრუტი შეიძლება რამე იყიდო? კი. იბათ, წაიღეს. ის ჩააგდე შენს ვიქტორი ფაილში, სტრაიფი. აი. ო გაუხიეს ახლა. კიდე ერთი დაიჭირა. ანუ 7 აქვს ცოცხლე. draw two cards. მერე draw two cards, კაია, მაგრამ სამი რეკრუტი. ხუთი რეკრუტი და სიურეში სამწუხაროდ არავინ არა. და ამიტომ 6 შეტევა მაქვს. 6 შეტევა ამას არ ყოფნის, ეს 7 არის. ამიტომ მოკლავ ამას მოკლავ. და ეს მეუბნება რომ თუ სიურეში ამ ბანკში იბძვიო, მაშინ დააკეი 2 გმირიო, აზრი არა, ხარვი იბძვი სიურეში და ბანკში. და ასეთ არის, აკეიებ 5 ერთი წამი, 5 რეკრუტი მაქვს. ხუთ რეკრუტად მე ვიყიდი და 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 ფორც ვიყიდი. ეს გამახსენდა. ეხლა ვე დაჩი მაცადე ერთი წამით, მოჩე ჩემსვას. მოთხოვე. რამდენ კარტსაც და აიღებო ამ სვლაზეო, იმდენი კარტი აიღე კიდე ერთხელო. აი. კიდე ერთი დაიჭირა. ასეც ხარ. სამ შეტევა და რაც მან მიკონცე ხან მითხრა ის არის. რამდენ კარტსაც აიღებ? კარტს არ იღებ ამ სამფლაზე არაფერი. და ეს ბოლოს უნდა ითამაშო. აა მაგრამ აი დრო კარდი. კიდე დრო კარდი. აჰა. ორი ფული. აჰა. ახლა აღარ ეგო. ამას ვითამაშებ და ახლა კიდე ორ კარტს აიღებ კიდე. ანუ რამდენ შეტევაა? სამ შეტევა გქონდა, მეტი შეტევა არ აქვს ჯერ. მაგას შეტევა არც ასე არ ქონია. სამი შეტევა. ხუთი შეტევა. ვერსატაილი თუ არა, მეტი ხუთი შეტევა კი ბატონო. კიდე ორი ფული, ერთი ფული და კიდე ერთი ფული. ექვსი ფული. და ახლა სამი შეტევა და X4-ში ხო ვითამაში, აქაც არის X4-ები. 5, 8, 9, 10, 11, 12, 13 შეტევა გაქვს. ესენი აგვენა ჯერ. 13 შეტევა და გააორ მაგე. კიდე ეს კარტი გავს. 13 ანუ 16, 17, 18, 19, 20, 21, 22 ის. 22 შეტევა გაქვს. ამას დავარტყა? დავარტყე. ეს უტყამ და მჩება 11 შეტევა. აჰა. მოთხოვე. ეს გეუბნება ასეთ რაღაცას, რომ ზედას 6 კარტი, არა, ვილენდექის ზედა 6 კარტი ნახეთო, ყველა მასეს რა ეკითამაშე და ანჩენი დააბრუნოთ უკან. ზედა 6 კარტი. ჯერ არა, ზედა 6 კარტი უნდა ნახოთ. არა, მასესტრა. 4, 5, მასესა ეგ ვითამაშეთ. 6. კარგი, დავაბრუნე. ანუ გახდა 12 სიცოცხლე. მე 6 ფული მაქვს. 6 ფული გახდა 11 შეტევა, რაჩენი. ეს ნუ მოკლა. 9 შეტევა.
ესენი ყველა წაიღე და ტექირო თუ ყავდა ნახევრად ტექირო თუ ყავდა მეც X4-ს ყავს არა არა ყავს მაშინ ერთ შეტევიანი გმირი უნდა დაქეიო რომელმე შეტევიანი გმირი დაქეიო ამის ან ამის დაქეიოება მიწევს რატო ამას შეტევა არა აქვს რაცა აქვს იმასაც აქვს დომინოს კარტს ვერსატაილ რო არის ეს მე ჩემია კი ბატონო დააქეო კარგი ესე იგი 9 ნონგრეი ჰირო ანუ აქ არის დაქეებული 4 კაცი ჯერ და სულ რამდენი რომ დაგუშავდეს 9 6 ფული გაქვს 6 ფულად მოდი იმას შეიძლება მასტერ მაინდზე რომ დავარტყა 4 ეს და 2 ეს 2 ეს კარგი როგორც ყოველთვის ჩაულებრივ ანუ მივიყვანეთ ბოლო დათვამდე სტრაიფი თუმცა თამაშობთ უკანასკნელ წეთამდე ხო მასა სტრაიკამდე მასა მასტერ მაინდამდე ესე იგი, საითქით როტო კარდი. ესეთო ყავს აქ მე არ ვიცი. მე მგონი საითქი უნდა თამაშები მქონდა და არ უნდა მყავდეს. ამიტომ როტო კარდი არ გამომდის, ეს დავაბრუნოთ უკან. მეტყვით ეს მაინც უნდა მქონდეს, ხალხი 6 კარდი რომ გამომივიდეს. რაც ესაა იგი, საურ თამაშია ორი რეკრუტი. მერე სამი შეტევა და გუნდს ვიღებ. მერე დრო კარტს ვაკეთებ და KO-ს ვაკეთებ ხელიდან, ან დისკარდ ფაილიდან, დისკარდ ფაილში რა მყავდა ვუნდი, იმიტომ რომ წეხანა ვიღე, ამიტომ მიდის ორი რეკრუტი, ერთი შეტევა. ეს არის სამი შეტევა და 4 რეკრუტი, ანუ პარა, 4 შეტევა. ხო, 4 შეტევა და 4 რეკრუტი და 10 შეტევა. 10 შეტევა და 4 რეკრუტი. 10 შეტევით ამას შევკლავთ. მოკლავთ ამას და მოკლავთ ამას და დააქეიოებთ ამას. კარგი. ეს დაიჭირა ამან. ანუ ეგ რამდენიანი გახდა? რამდენიანი გახდა და 7, 8, 9, 10, 11, 12, 14 შეძლებ. 14 სიცოცხლე აქვს. დრო კარდი. აჰა. დრო კარდი და ორი შეტევა. აჰა. კიდე დრო კარდი. ეს წამით ფიქრობ. კაი, არაფერი. მაშინ ორი ფული იყოს. აჰა. უნდა რომ შეტევები არ გამოდის. ორი ფული, ხუთი ფული და სამი შეტევა. სამი შეტევა, ხუთი შეტევა გაქვს და ხუთი ფული. ფულად მე მიდი. აბა. ეს გეუბნება ორ შეტევას, ორ შეტევა და თუ დრო კარტს გააკეთებო კიდე ორ შეტევა. ეს მინდა. ეს, კი ბატონო. კარგი. კიდე ავიდა 14 16 შეტევას. Strife. ორ გაგიჟებ. ორი რეკრუტი, ორი შეტევა და mastermind-ზე ორი შეტევა. 4 რეკრუტი. ვადის კარტე ფამას ავარ შეტევებზე რო 16 შეტევა სანაირად მოაგრო მე ხა სანეჯმება რა 16 შეტევა მოაგრო მე არ მეპარება კაი მოკლედ სამი შეტევა ახედან ანუ 4 7 შეტევა ვადის კარტე ამ კარტს არა თამაშობ ამ კარტს და ვადის კარტე ამ კარტს
ეს არის, ესე იგი, 2 6 რეკრუტი მაგთან ამ კარტს ვადისკარდებ და ორ კარტს ვიღებ. ძალიან. აა ეგ ერთხელ გა Defeat Mastermind once for free. ორი რეკრუტი, ორი ტექირო და თამაშები მაქვს. ასე რომ ამას ვურტყამთ უფასოდ და ამას ვიღებთ. So. ამიტომ მოურჩით. ამიტომ მოურჩით. Tamars, ესე იგი, Strife-ით მოვილიეთ, ამით Dark City's Expansion-ით ამოუწურეთ, ვითამაშეთ, გავწესეთ ასე თქო, ყველა გმირი, რომელიც თამაში იყო მოცემული და გავწესეთ ყველა mastermind-ი, ნუ ყველა სქიმი ვერ გავწესეთ და ვერც გავტესტავდით იდეაში, ანუ ყოველ შემთხვევაში ვერ განახებდით აქ. და ვეცადეთ მაქსიმალურად ჩაგვერთო ყველა ესე იგი ვილენი ვილენიც და ჰენჩმენიც ყველა ჩავთვლით მე მგონი თავიდან ბოლომდე. შემდეგზე შემოგთავაზებთ ახალ expansions რა თქმა უნდა, თუმცა მანამდე ჯერ დავითვლით ჩვენს დაგროვებულ ქულებს და მოგახსენებთ Dark City-ს საბოლოო გამარჯვებული ვინ იყო ჩვენს გამარჯვებულ გუნდში. და ახალწეს გილოცავთ. გილოცავთ ახალწესაც. ესე იგი 27-ს გავედი მე, 25-ს გავედა დარჩი, სულ განხორციელ და რამდენი სკიმ ტვისტი, რამდენი დარჩა აქ ის ნახოთ ჯერ. ესე იგი ერთი mastermind-ი დარჩენი და კიდე და ერთი სკიმ ტვისტი დარჩა. ანუ 7 სკიმ ტვისტი განხორციელ და ეს ნიშნავს 21 ქულა მინუსში გვაქვს, მე დამჭა 6 ქულა დარჩი დარჩა. რამდენი 14 ქულა, ხო? 35-ს მინუს 21. არა, 15 კი არა, ხო. ხო და მოკლედ გაიმარჯვა დარჩიმ. Dark City's expansion-ის დავხურეთ, Strife-ით მომთავრეთ და ამითი ამოვწურეთ ჩვენი დღევანდელი ვიდეოს. მადლობა გიხდით ჩვენ თუ ჩვენთანაც ყოფნისთვის 2019-ში და იმედია შევხვდებით 2020-ში სულ მალე ახალი expansion-ებით. მანამდე კიდე ითამაშეთ მეტი board game-ები. ოკეი.